ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ყველანი ოჯახის შვილები ვარ და კარგად განგვიცდია როცა მაგალითად ოჯახში ერთი სიხარულია, აგერ მაგალითად მამა წასული იყო სამუშაოდ და ჩამოვიდა რაღაცები მოიტანა, მერე ამას ერთვის მეორე სიხარული რომ დაუშვათ რომ დედა ავად იყო და გამოჯამთელდა, მერე ამას მესამე სიხარული ერთვის რომ რაღაცა კეთილად შემოვიდა ოჯახში მატერიალურად და ყველას ვიცით აი გამოგვიცდია ერთ მაგის სიხარული როცა არის ყველას გვიხარია, მაგრამ ორ მაგი და სამ მაგის სიხარული რო არის ოჯახში. შეიძლება ესე ითქვას, რომ ეს ჟამია ეკლესიაში, იმიტომ რომ ჯერ კიდევ აღდგომის დღესასწაულში ვარ ჩვენ. ჩვენ ვართ აღდგომის დღესასწაულში, მეორე რომ ჩვენ ვართ მენელსაცხებლე დედათა კვირა არის და მესამე და რაც თავარი ჩვენთვის დღესდღეობით არის, ეს არის ის რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ტაძრის დღესასწაული წმინდა გიორგის სენება არის დღეს და ჩვენ მის კალთას ვართ შეფარებულები და მისი წინამძღოლობით მივდივართ გადარჩენის გზაზე. თქვენ იცით რომ მიწიერსა და ზეციერ ეკლესიაში საზღვარი არ არის. ჩვენ ერთი ეკლესია ვართ. აი ჩვენ რო თქვათ წმინდა გიორგი და შენ და ჩვენ ყველანი ვართ ერთი ეკლესიის წევრები. უბრალოდ, როდესაც მაგალითად ჩვენ ვართ წმინდა გიორგის ეკლესიის მრევლი, ხო? ესე იგი ჩვენ მიგვიძღვება წმინდა გიორგი. და მე გუშინაც ვთქვი და აღვნიშნე და ყველა გიორგობას აღვნიშნავ ამას რომ წმინდა გიორგი თქვენ იცით რომ განსაკუთრებული შემწე და ფარველი არის ქართველი არის და განსაკუთრებულად შეიყვარა იგი მთიულმა ერმა კიდევ ერთხელ მთიულმა ხალხმა კიდევ ერთხელ გავიხსენოთ რის გამოც შეიყვარა იგი მთიულმა ხალხმა თქვენ იცით ისტორია რომ როდესაც წმინდა ნინო შემოვიდა საქართველოში მოხდა დიდი სასწაულები მირიან მეფე მირიანი მოექცა მართლმადიდებლობაზე წარმართი იყო გახდა მართლმადიდებელი და მთელი ქვეყნიერება მოექცა მართლმადიდებლურ სარწმუნოებას და მართლმადიდებლური სარწმუნოება იყო ჩვენი სახელმწიფო რელიგია მაგრამ თქვენ იცით რომ მირიან მეფეს ცოტა შეტაკება მოუხდა მთიულებთან ამის მერე ხდება ის რომ მირიან მეფემ დაიხია უკან იმიტომ რომ ახლა თავის ხალხს ხარ შეებრძოლებოდა კაცო დაიხია მირიან მეფემ უკან მაგრამ დაიხია იმის გამო რომ წმინდა ნინოს რჩევა დარიგება გაითვალისწინა წმინდა ნინომ თხოვა მას რომ მსგავსი ღონისძიებებისთვის არ მიემართა და ედროებინა მისთვის ესე რომ თქვა და წავიდა ამის შემდგომ და ჩვენ ვიცით წერილობითად რომ ესე იგი ამის შემდეგ დარჩენილი წლები რაც იცხოვრა წმინდა ნინომ ამ მიწაზე დარჩენილი წლები იმოგზაურა და იქადაგა და მოიქადაგა მთიულეთ და ამას ბოლოს ამის წერილობითი წყაროც გვაქვს რომ ბოლოს წმინდა ნინო წერს მირიან მეფეს წერილს სადაც წერს რომ მთიულებმა იქ ჩამოთვლილია მთიულები კიდევ მიციყვნენ ირწმუნეს ქრისტე და ნათელიღეს სახელითა მამისათა დადისათა და სულისა წმინდისათა და ამ დროს ესე იგი თქვენ იცით რომ წმინდა ნინო და წმინდა გიორგი უახლოესი ნათესავები იყვნენ ერთმანეთის როგორიც არის დეიდაშვილი და ბიძაშვილი ამ დროს წმინდა გიორგი უკვე ზეციური ეკლესიის წევრი ანუ წმინდა გიორგი მიმართვილა უკვე მოწამეობრივად აღსულებულია და ის ფაქტი რომ აი მეორე გიორგობა რო არის წმინდა გიორგის ბორბალზე წამების დღე რო არის ის დღე არის წმინდა ნინოს მიერ დაწესებული ჩვენს ეკლესიაში. ეს ფაქტი ჩვენ გვეუბნება იმას, რომ რამდენად ესე რომ ვთქვათ, წმინდა ნინო როგორ ევედრებოდა წმინდა გიორგის და როგორი კავშირი იყო მათ შორის. ანუ როგორ გააცნო ქართველ ხალხს წმინდა გიორგი, წმინდა ნინო და განსაკუთრებული შეწევნა იყო წმინდა გიორგის მთიულებთან. წმინდა გიორგი უამრავ სასწაულებს ახდენდა. და აი ამ სასწაულებით მოექცნენ მთიულები მაშინ. ამიტომაც არის, აი უბრალოდ ძალიან მოკლედ აი გავიხსენო მინდა და ყოველ გიორგობას გავიხსენებ ამას, იმიტომ რომ ჩვენ აქ ძირითადი მოსახლეობა მთიულები არიან და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებლები. ხანდახან გავიგებთ ხოლმე, რომ ვიღაცა ეტყვის, ჩვენ ვართ წარმართები. როგორ გეკადრება, კაცო? შენ რომ მართლმადიდებელი იყავი, სად იყვნენ მაშინ ვიღაცეები, ხო?
ჩვენ ვართ და ჩვენი მამაპაპას რო ვახსენებ ჩვენ, მამაპაპა ჩვენი იყო მართლმადიდებელი, წმინდა ნინოს მიერ მოქცეული. ნახე როგორი, იმიტომაც არიან მთიულები ესეთი განსაკუთრებული სითბო აქვთ მათ, რომ ქალის მიერ არიან მოქცეული წმინდა ნინოს მიერ და წმინდა ნინოს მიერ განათლებულები არიან. ეს რაც შეეხება უბრალოდ რომ გაგვეხსენებია ჩვენ და ეხლა მე სხვა რამე მინდა გითხრათ ჩვენი საკითხავებიდან სხვა ტრაპეზი გამოვკრიბეთ ესე რომ ვთქვათ. როდესაც მე დავიტნე კითხულობ 60 ქულოს წინ არის წარდგომა, რომელშიც რა თქმა უნდა გარკვეული შინაარსი არის, თუ არის მოწამის ხსენება, მაშინ სხვა წარდგომა არის, თუ არის ღირსის ხსენება, სხვა წარდგომა არის. და დღეს მე დავიტნე წაიკითხე ესეთი წარდგომა, იხარებდეს მართალი უფლისა მიმართ და ესვიდეს მას. და რახან წმინდა მოწამის ხსენება არის დღეს, მოდი აი მცირედ როგორც ძაღლი თავისი ბატონის სუფრის ნაბიჭევისგან, ნამცეცებისგან დაპურდება, ესე შევკრიბავ მე და ესე მოგაწვით მე გლახაკი და გეტყვით იმას, რომ ესე იგი ამბობს, რომ იხარებდისო მართალი უფლისა მიმართო. ეხლა წმინდა გიორგი მართალია. წმინდა გიორგი უნდა იხარებდეს, მაგრამ როგორ იხარებდა, ეხლა ჩვენ ვიცით, აი ნახეთ, რეალობა იყო როგორი მაშინ. აქეთ იდგა იმპერატორი დიოკლეტიანე, მთელი იმპერია, რომის იმპერია, რომელიც აზანზარებდა მაშინ მთელ ქვეყნიერებას და აქეთ იდგა წმინდა გიორგი. და მთელი აი ამხელა გველეშაპის წინაშე დგას წმინდა გიორგი. უყურეთ, აი გველეშაპი ყველა არ ვახსენე, ბოლოს მაგასაც გეტყვით. ეს ხატი რო არის გველეშაპს რო ამარცხებს, გველეშაპი თუ გინდა ვიგულისხმოთ რომის იმპერია, ამხელა მონსტრი იმპერია, რომელიც აზანზარებდა ქვეყნიერებას, აქეთ დგას წმინდა გიორგი. და შემდეგი სიტყვები იხარებდესო მართალი უფლისა მიმართ და ესვიდეს მასო. აი სიხარული რაში მდგომარეობს, რომ ეხლა თქვენ გუშინ ლოცვაზე არ იყავით, მაგრამ იქ ასეთი საწინასწარმეტყველო წავიკითხეთ ჩვენ, რომ წერია მართალზე, რომ სიბრძნისაგან სოლომონისა ეს ბიბლიიდან ერთ-ერთი წიგნიდან, რომ დაღაცა თუ მართალიო თვალთა წინაშე კაცთა იტანჯდენსო, არამედ სასოება მათი უკვდავებითა სავსე არის. ესე იგი, კაცთა თვალის წინაშე იტანჯდენსო, მაგრამ სასოება მათი უკვდავებითა სავსე არის. ესე იგი, რა უხარია მართალს, რა უნდა უხაროდეს, რომ მისი გონება მაგ დროს იქი აღარ არის. მისი გონება მაგ დროს არის ქრისტესთან. და ის რას ფიქრობს, უყურეთ, აი წმინდა გიორგი ახლა დაახლოებით რო თქვა ჩვენ, რომ გახარებულია, წარმოიდგინეთ, მინისტრი იყო, ფაქტიურად მინისტრის დონი თანამდებობა ჰქონდა მას. ამ თანამდებობას თავისი ატრიბუტიკაც ჰქონდა, თავისი სარტყელი იყო რაღაცები და ეს ატრიბუტიკა მოიხსნა ყველაფერი და მიუყარა. დიოკლეტიანე თავიდან არ იყო მდევნელი. მერე ქურუმებმა დაარწმუნეს, რომ ესე იგი თვითონ პატრიოტი ადამიანი იყო, ჭყალებში იყო, მე ამჯერა სარწმუნოება გამრუდებული ადამიანი პატრიოტი ვერ იქნებოდა ფაქტის სახეზია. ფიქრობდა, რომ ქვეყანა უნდა გადაერჩინა წარმართობას. ამაში დაარწმუნეს ქურუმებმა. და თავიდან ქრისტიანებს არ დევნიდა, მაგრამ მერე ამის გამო, რომ ესე იგი ისინი ხელს ულჩხლიდნენ ქვეყნის განვითარებას ვითომ მისი ჭკუით, დაიწყო ქრისტიანების დევნა. და წმინდა გიორგი იყო, ესე იგი მემკვიდრე არ ყავდა მას. დიოკლეტიანეს მემკვიდრე არ ყავდა. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ერთ-ერთ მემკვიდრეთ მოიაზრებდა ზუსტად წმინდა გიორგის. ამხელა თანამდებობის კაცი იყო და ბიჭი იყო, კაცი კი 30 წლის იყო, წარმოიდგინეთ და რომ მივიდა წმინდა გიორგი და რო უთხრა ესეთი რაღაცა, პირდაპირ კი არ დაუწყია, თქვენ კი არ გეგონოთ, რომ პირდაპირ დაუშვათ ეცა და პირდაპირ წამება დაუწყა, არა. როგორც თავის მემკვიდრეს გამოიყვანა და რეები არ დაპირდა, რეები არ ელაპარაკა, რეები არ აღუთქვა, ხო და არაო წმინდა გიორგი მუთხრა. და რას ფიქრობდა მაგ დროს წმინდა გიორგი? უყურეთ, აგერ არის, უყურეთ, აი ნახეთ, ეხლა თუ გინდა ესე დავსვათ საკითხი. მთელი ამ ქვეყნიური სიმდიდრე, მეფობა, პატივი, დიდება და მეორე მხარეს არის, იმასაც ეუბნებოდა წმინდა გიორგის დიოკლეტიანი, რომ მაშინო ისოდე წამება გარდაუვალია, იმიტომ რომ შენ ვარ დაგსაჯო, მაშინ
სხვები რა სიტყვიანო, ხო და ამასაც ეუბნებოდა. ანუ ერთი მხრივ მთელი დიდება ამ ქვეყნიური და მეორე მხრივ საშინელი წამება. აი, წმინდა გიორგის ჯერ დრო მანამდე გავიდა, სანამ დიოკლეტიანე ცდილობდა ამ რაღაცებს. მერე რაღაცა რომ ცოტა გაბრაზდა სავით საპრობილეში ჩასვა და იფიქრა ეხლა ჭკუას გონსმოვაო რაღაცა რომ არაფერი არ გავიდა, მერე დაიწყო წამება. ეს წამება რომ დაიწყო, ხო და რას ფიქრობდა ამ დროს წმინდა გიორგი? წმინდა გიორგი ამას ფიქრობდა, რას ჩვენ წავიკითხეთ დღეს სახარებაში, რომ უფალი გვეუბნება ჩვენ რომ არა არის მოწაფე უფროს უფლისათვის ისა. უკვე თუ მე მდევნეს თქვენ საგდევნეს. აი მის გონებაში ეს იყო რომ ფიქრობდა რომ გარდაუვალია, მე ხო ქრისტესი ვარ და დევნა გარდაუვალია. აჰა მოვიდა დადგა ეს ჟამი. და ნუგეშად კიდე ეს ქონდა. რომ და რაზე ფიქრობდა კიდე ფიქრობდა რომ აი ბიბლიიდან ხო იცოდა რომ გამომცადენ ჩვენ უფარო და გამომახურვენ ჩვენ ვითარცა ოქრო ბრძმეთსა შინა გამოსცადნა იგინა პოვნა იგინი ღირსა თავისათვის ისა. გუშინ წავიკითხეთ ეს ბიბლიიდან ეს მონაკვეთი. ესე იგი ამას ფიქრობდა წმინდა გიორგი, აი თუ გინდა უფალთან იყო, ესე უნდა იყოს. თუ უფალი დევნეს, შენს გდევნია. ხო? თუ ესე იგი ამის garaში არ არის, აი ამ გამოხურვების, აი ამ გამოცდის garashi არ არის სასუფეველი, ამაზე ფიქრობდა წმინდა გიორგი და ამან რამხელა ძალამისა, იცით? ამაზე წერია, რომ აი იხარებდესო მართალიო. ისით აი მე ეხა ის წამება, რა თქმა უნდა, ყველაფერი წმინდა გიორგიმ განიცადა. თქვენ არ გეგონოთ, რომ არ ტკიოდა, ან არ განიცდიდა რაღაცა, აბსოლუტურად საშინელი ტანჯვა განიცადა, მაგრამ ყველაზე უკიდურეს მომენტში, როდესაც წმინდა გიორგი აი დაფლეთილი სისხლიდან ისლებოდა, მაშინ იცით ვინ მივიდა მასთან? ქრისტე მივიდა მასთან და უთხრა, ნუ გეშინია წმინდა გიორგი, მე ვარ შენთან. და ეს სიხარული იმხელა იყო, ეს იმხელა არის ეს სიხარული, ამას ვერ შეედრება ვერაფერი. ჯერ ის ტკივილები ხო დაითმინა, მოითმინა რეალურად ტკივილები, მაგრამ მერე ნახე უფალმა რა უყო, აბსოლუტურად უნებელი გამოაჩინა ხალხის წინაშე. ხო და რას გეუბნებით, რომ ეს წამება გრძელდებოდა თვეების მანძილზე. უამრავი ადამიანი, აი დიოკლეტიანემ დევნა რო იყო, აი სტატისტიკა არის. რო დაიწყო დევნა, ხო აღრაცხეს, მილიონი ქრისტიანი გაანადგურეს. და რო დამთავრდა დევნა, ის დევნასაც აი ეკლესიის ისტორიაში არის პირველი დევნა, მეორე დევნა. დევნა რო დამთავრდა, აღრაცხეს ისევ ქრისტიანები და 3 მილიონი იყო. ეხლა მე მინდა ჩვენ რაზე დავფიქრდეთ? იცი აი ჩვენ ძალიან ხშირად ამ ტერმინებს ვამბობთ ხოლმე, გამარჯვებული და დამარცხებული. ესე იგი, კიდევ ერთხელ, აი თქვა, აქეთ დგას დიოკლეტიანე, მთელი რომის იმპერია თავისი დიდებით, აქეთ დგას წმინდა გიორგი. დიოკლეტიანემ უკვე აი ბორბალზე რო აწამა და დაფლითეს წმინდა გიორგი და რო всё იფიქრა რომ აი მოკვდაო და წავიდა. გამარჯვებული წავიდა ბჭყალებში, თავისი კერპებისთვის მადლობა ეთქვა და მოდიან მისი მსახურები და ეუბნებიან, აბსოლუტურად უნებელია მოვიდა წმინდა გიორგი აგერ. გაგიჟდა კაცი. გაცოფდა, აი რასაც ქვია გაცოფდა. ხო და მე აი რომელია გამარჯვებული? რომელია დამარცხებული? წმინდა გიორგიმ მოიმუშაკა ის, რომ აი ჩვენ ვკითხულობთ, მოიმუშაკე ღვთისამიერ და გამოშთი და აც მეოხებითა შენთა იხსნი სიკვდილისაგან სულთა ჩვენთა. წმინდა გიორგი ჩვენ სულებს სიკვდილისაგან იხსნის. რაც შეეხება დიოკლეტიანეს. მან თქვა სიტყვა, პირობა დადო ესეთი და საერთოდ აი რომის იმპერიაში ეს ძალიან ისე მაღალ რანგში განიხილებდა. კაცი თან ხელისუფალი რო იტყოდა, სიტყვას რო იტყოდა, იმას თუ არ შეასრულებდა, ის უკვე არაფერი კაცი არ იყო. და დიოკლეტიანემ თქვა, რომ მეო ქრისტიანებს გავანადგურებ აღგვიპირისაგან მიწისავ. ქურუმებს დაპირდა და მერე ეს რო გააკეთეს და აღრაცხეს და 3 იმდენი რო იყო, გადადგა მეფობიდან. მეფობიდან გადადგა. მერე აირია იმპერია, ერთი ამბავი იყო, კაცო, მივიდნენ თხოვეს რომ წამოდიო, სარო ქვია, აირია ქვეყანაო, რაღაც არაო. მეო რა კაცი ვარო, სიტყვა თქვი ვერ შევასრულებ.
და ბოლოს რაღაცა ისე ძალიან ისე ციგლახაკეში ამოხთა სული მოკლედ. ეს ერთი და მეორე მანდ რო უყურებთ გველეშაპი რო არის, ერთ-ერთი ხატია ესეთი, რომ იქ პირდაპირ დიოკლეტიანეს უგმირავს მახვილს. ანუ ის ხატი წარმოაჩენს იმას, რომ ვინ არის გამარჯვებული. ხო და ეხლა მე კიდე რა მინდა გითხრათ, აი ჩვენ დღეს ჩვენთვის ძალიან დიდი სანუგეშო დღე არის და ერთხარეს ვართ აგერ ჩვენი ქვეყანა. ერთი პატარა მცირე რიცხოვანი, არაფერი ისეთი ჩვენ არ გვაქვს, რომ რაღაცა გამოვიდეთ სოფლიოში და თუ არ ვიტყვით ჩვენ ტრადიციებს და ჩვენ ვაჟკაცობას და ჩვენ ქრისტიანობას და მართლმადიდებლობას. და ნახეთ რა ხდება სოფლიოში. ეხლაც არის ეს გველეშაპი. არაფერი არ შეცვლილა. ოღონდ ეხლა ესე კონკრეტულად არ ჩანს. და ისეთი ქვეყნები დავარდა მუხლებზე დაიჩოქა, ეხლა მე რა თქმა უნდა არც ერთ ქვეყანას ჩვენ არ შეურაცხყოფ და რა თქმა უნდა ვინმე არ იფიქროს, რომ ჩვენ რაღაცა წარმოიდგინეთ. აი ავიღოთ საბერძნეთი მაგალითად, ხო? საფრანგეთი. საბერძნეთი იყო ლიდერი ქვეყანა ყოველთვის მართლმადიდებლობაში. ერთსქესიანთა ქორწინების წესი მიაღებიეს. თქვენ კი არ გეგონოთ, რომ ისე რა ქვია, სიხარულით მოხდა ეს ყველაფერი. ხალხი დააჩოქეს. წარმოიდგინეთ. და აქ კიდე ეხაც რაღაცა ღონისძიებები არის დაგეგმილი რაღაცეები და აქ კიდე ვერ აკეთებენ ამას. ნახეთ, ის გამარჯვებულია, ის ძლიერია, ის ამა ქვეყნის ძლიერია. ჩვენ დაგლახაკებული, გალანძღული მთელი ქვეყნის წინაშე. ნახე, ესეც ეშმაკმა გააკეთა. ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ეკლესია, აი, მთელი ქვეყნის წინაშე გულანძღეს და გვაფურთხეს. რა თქმა უნდა, უსამართლოდ, მაგრამ წმინდა გიორგი თუ იქნება ჩვენთან, ხო, ისე გამობრწყინდება ჩვენი გამარჯვებაც, როგორც წმინდა გიორგის გამარჯვება გამობრწყინდა. წარმოიდგინეთ, დიოკლეტიანეს ცოლი ალექსანდრა დედოფალი რო უყურებდა ამ ყველაფერს, მივიდა და უთხრა მე ქრისტიანი ვარო. დღეს მისი ხსენებაც არის ალექსანდრა დედოფლის ხსენება. აქ კიდე ორი სახელწერი ანატოლი და პროტოლეონი. ესენი იყვნენ მილიონერი იმ დროის დიდებული ადამიანები. ესენიც მივიდნენ. არაფერი აღარ გვინდაო. ხო და გაგიჟდა იმპერატორი და გაგიჟდნენ ყველა, იმიტომ რომ აი ეს არის ძალა ქრისტიანობის და ეს არის ძალა მართლმადიდებლობის. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ახლა ყოველ იმაზე ჯერზე გიორგობას ერთ-ერთი იგივე შინაარსი რო არ გამოგვივიდეს, რომ გავიხსენოთ ისტორიიდან, როგორ ხილულად იბრძოდა ჩვენ ჯარში წმინდა გიორგი ჩვენ მხარეს და რამდენი შემთხვევა იყო მის სასწაულების და ვახუშტი ბატონიშვილი ამბობს, რომ გორაკი აღარ იყო ქვეყანაში დარჩენილი. 360 დალოცვა რო არის წმინდა გიორგის. ეს მაქედან არის, იცით? წმინდა გიორგის სასწაულების სახელზე, აი ჩვენ ვიცით, თეთრი გიორგი, პიროფლიანი გიორგი, ესენი ყველა რაღაცა სასწაულებს უკავშირდება. იქ მერე შენდებოდა ეკლესია. და გორაკი აღარ არისო დარჩენილი, ისტორიკოსი ამბობს, რომ გორაკი აღარ იყო დარჩენილი, რომ წმინდა გიორგის სალოცავი არ ყოფილიყოს. ხო და ეხლა ცოტა მოიკოჭლებთ. ფაქტი აგერ არის. გიორგობაა დღეს და ეს წმინდა გიორგის ეკლესია არის და რა მოცემულობა გვაქვს აგერ არის, სახეზე არის. ჩვენ ყველა რაღაცებს მოვედები და მოვეჭიდები და ხანის იმის იმედი გვაქვს, ხანამის იმედი გვაქვს, ქრისტეს იმედი უნდა გქონდეს და წმინდა გიორგის იმედი უნდა გქონდეს. და ჩვენ გავალთ სამშვიდობოს. მადლითა და წყალობითა და მოწყალებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა თანა მამასაშვენის დიდება სული წმინდით ურთ, უკუნითი უკუნისამდე. ამინ.